ეს არის დღის არხი რადიო იმედზე მინი ხოგაშვილთან ერთად დღემშვიდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ დღეს 1 ოქტომბერია ყავის საერთაშორისო დღე და სწორედ ამიტომ როგორც უკვე აღნიშნეთ ეს ჩარტებში ყავის შესახებ ყავის გარეშე საუბარი ფაქტობრივად წარმოუდგენელია ამიტომ ყავაჩვენს რაციონში მისი დადებითი და უარყოფითი მხარეები ბევრი მითით და მოდი ჩემეცადოთ დავამსხვროთ ეს მითები ჩვენ დღეს ენდოკრინოლოგი ვაშა უჩალოვ სტუმრობს არომაგის თემაზე სასაუბროთ ასეთი წარდგენა თუ კონკრეტულად ეს მეაბიც მაგრამ ჩემთვის ხართ ძალიან მნიშვნელოვანი სტუმარი დღეს მოგესალმებით ვაშა მოგესალმებით ნინი ძალიან დიდი მადლობა მადლობა თქვენ რომ გამონახეთ დრო ლაშა მოდით ვისაუბროთ ყავის შესახებ ეს არის ჩვენი რაციონის ხშირ შემთხვევაში უცვლელი და შემადგენელი ნაწილი ჩვენი ცხოვრების ნაწილი დღეში მინიმუმ ერთ ფინჯანს ალბათ ადამიანთა უმრავლესობა მაინც მიირთმევს და მოდით გვითხარით რას ნიშნავს ყავა ჩვენს რაციონში რა გავლენა აქვს მას ჩვენზე კი ბატონო აუცილებლად მეც ეს ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანი ნაწილი არის ჩვენი რაციონისთვის და შეიძლება დაგიდასტუროთ რომ აი მეც ეხა ყავით ხელში გესაუბრებით აქედან გამომდინარე მეც თითოეულ სუპერ ვანჯებ ყავა ხის განმავლობაში ნუ ყველაზე ისეთი პოპულარული სასმელია შეიძლება ითქვას რომ that ძირითადად საუზმეს იწყებენ ხოლმე და სასიამოვნო მომადგენელია, იმიტომ რომ მასში შემავალი კოფეინი იწვევს გამოფხიზლებას, ეგრეთ წოდებულს ჩვენი ორგანიზმის მატონიზირების საშუალება არის და აქედან გამომდინარე თითქმის ყველა ადამიანის საუზმეში იგულისხმება. მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, თუმცა რა თქმა უნდა არსებობენ ადამიანები, რომელსაც ყავა არ უყვართ და შესაბამისად მათზე რაღაცა გარკვეული ცუდი წარმოდგენები აქვთ და თქვა ან ჩაისაპირ ან ჯებების მიერსასმელს მაგრამ ვფიქრობ რომ არც თუ ისე ცუდია და პირიქით რიგ შემთხვევებში ძალიან დადებითი გავლენა აქვს ჩვენს ორგანიზმზე ყავას და მასში შემავალ კოფეინს აი რა არის ეს შემთხვევები როდესაც მას აქვს დადებითი გავლენა და რა უნდა გავითვალისწინოთ ყავის მირთმევისას იმისთვის რომ ის არ იქცეს ზიანად ჩვენთვის ყავის სარგებლობა მოდით ესე ვთქვათ შე ყველაფერში მნიშვნელოვანი არის ზომიერების დაცვა ხო შესაბამისად აუცილებლად ყავის მიღებაში წლის განმავლობაში უნდა დაიცვათ გარკვეული ზომიერება და არ შეიძლება ვთქვათ ჭარბი რაოდენობით დიდი რაოდენობით მივირთვათ ყავა ალბათ ზეროთა საუბრობთ ანუ რაოდენობრივ მიღებაზე არის გასათვალისწინებელი არის კოფეინის მასის შემცველობა იმიტომ რომ რამდენადაც ვიცით არსებობს კოფეინის ესე ვთქვათ დიდი რაოდენობის შემცველი ყავები არსებობს საშუალო და არსებობს საერთოდაც უკოფეინო ყავა ხო რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ ესე ვთქვათ სითხის მიღების დატვირთვა აქვს თვითონ როგორც ესეთი ყავას და მის მარცვლეულს აქვს ძალიან ბევრი დადებითი თვისება ისინი არიან ანტიოქსიდანტები პირველ რიგში ანუ ეს რას ნიშნავს ორგანიზმში ჩავენ მავნე ესე ვთქვათ ნივთიერებების მოქმედებებისგან ამცირებენ თავის მხრივ ქრონიკული დაავადებების განვითარებას პარკინსონის დაავადების პრევენციას აკეთებენ და რიგ შემთხვევებში მოიაზრება რომ შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ის განვითარების რისკსაც ამცირებენ ვინაიდან მოქმედებს ინსულინ რეზისტენტობაზე ცხიმოვან სულაზე ორგანიზმში და შესაბამისად ეს უკვე იწვევს აი ამ დაავადების პრევენციას ასევე სიმსივნის გაჩენის რისკის შემცირება და მეცნიერმა დაადასტურეს ეს ყველაფერი დაახლოებით დღეში 4-დან მეტი ჭიქა ყავა 20%-ით ამცირებს ისეთი სიმსივნური დაავადებების რისკს როგორც არის მაგალითად მელანომა ანუ კანის სიმსივნის ნაირსახეობა რაც მნიშვნელოვანი არის ანუ წონის კლებაში გვეხმარება და ძალიან აქტუალური არის დამეთანხმებით ალბათ ეს საკითხი და დაახლოებით ნივთიერებათა ცვლის პროცესის გამოჯობესებას იწვევს 20-25%-ით ანუ მის აჩქარებას თუმცა წონის დასაკლებად ყავის მიღებასთან ერთად აუცილებელი არის რა თქმა უნდა სწორი კვება და ფიზიკური აქტივობაც რაც კიდე უფრო აუმჯობესებს გამარეობას ანუ ჩვენ არ უნდა გვესმოდეს ისე რომ მივირთვათ ყველაფერი და ყავა დავლიოთ და ვთქვათ ის წონაში დაგვაკლებინებს არა უბრალოდ ის აუმჯობესებს ამ ყველაფერს მე თქვი დეპრესიის პრობლემაც არის და ამაზეც მეცნიერული დასკვნა არსებობს დაახლოებით
10% ნაკლებადაა მიდრეკები დეპრესიისგან ისეთი ადამიანები, ვინც ორი სამი ჩიქას მიმისმენ დღის განმავლობაში ყავას. Მოკლედ, ძალიან ბევრი მითი დაგვესხმოთ. მითის შესახებ, რომ ყავა შეიძლება დიდი რაოდენობით კალორიას, თუ შეიძლება ამაზეც რომ ვთქვა, ყავამ შეიძლება გამოიწვიოს დიაბეტი, აღმოჩნდა, რომ ესეც მითია და პარკინსონის დაავადებას განვითარებაში ადანაშაულებდა ხოლმე ყავას და ესეც აღმოჩნდა, რომ არის მითი. Ერთხელ პირიქით პრევენციას აკეთებს ამ ორი დაავადების, რა თქმა უნდა, ყავაზე შეგვიძლია ვთქვათ, ესე ვთქვათ, რა შეიძლება ასევე გამოიწვიოს ზიანის მოტანის კუთხით. თვითონ ყავა შეიძლება იყოს ნერვული სისტემის გამოფიტვა, თუ დიდი რაოდენობით კოფეინს ვხედულობთ, იმიტომ რომ როგორც აღვნიშნეთ, კოფეინი ანქნებადობას იწვევს და შესაბამისად მერე უკვე ნერვული სისტემის გამოფიტვა ხდება. ამ დროს შეიძლება გაუწყობა იქიდან გამომდინარე, რომ კოფეინს შადმდენი ეფექტი აქვს, აქედან გამომდინარე აუცილებლად ყავასთან ერთად წყალიც უნდა მივირთვათ და ისეთ ქვეყნებში, სადაც ვთქვათ, თუნდაც ესპრესოც გამოყენება არის აქტუალური, ან თუნდაც ეგრეთ წოდებული თურქული ყავის, ჩვენ ალბათ დაკვირვებულები ვართ, რომ აუცილებლად წყალთან ერთად მოაქვს აღნიშნული კონცენტრირებული ყავა, ვინაიდან სწორედ რომ მას შემდენი ეფექტი აქვს და შესაბამისად ყავის რაოდენობა შევავსოთ ორგანიზმში. Ну, ასევე იმ ადამიანებში, ვისთანაც არის უკვე გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებები, რა უნდა რეკომენდაციები ყავის მიღებასთან დაკავშირებით შეზღუდული არის, ვინაიდან როგორც ვთქვით, მასტიმულირებელი ეფექტი და შესაძლებელია ამან გაამწვავოს, ესე ვთქვათ, ჩვენი დაავადების მდგომარეობა. და აქვე მინდა ვთქვა ისიც, რომ სიცოცხლის ხანგრძლივობაზეც კი აქვს მას გარკვეული დადებითი ეფექტი და ბოლო პერიოდის განმავლობაში არსებობს უამრავი კვლევა იმისა, რომ ყავის ისეთი ის ადამიანები, ვინც მიირთმევენ დღის განმავლობაში 2-3 ფინჯანს ყავას, ამ შემთხვევაში მათი სიცოცხლის ხანგრძლივობა ბევრად უფრო მეტი არის. და შემულია ერთი მაგალითი მოყვანო, მაგალითად ბეთჰოვენი ყოველ დღე დაახლოებით 60 მაცვლისგან მოხარშულ ყავას სვავდა და ვოლტერი 50-ში ყავას მიირთმევდა, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს დღის განმავლობაში. და 83 წლამდე სიცოცხლე ამ ადამიანმა. აქედან გამომდინარე, ეს უარყო ყოფითი თვისებები შესაძლებელი არის გამოიწვიოს არახარისხიანმა ყავამ, ან არა, ესე ვთქვათ, ლოგიკურად არასწორად გამოყენება მისმა. სწორედ თვითონ ყავას შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან დადებითი თვისებები აქვს ნამდვილად ამ კუთხით. კი ბატონო, რაც შეეხება ყავის სახეობებს, ხშირად არის ხოლმე კამათი ხსნად ყავასთან ამ დაკავშირებით განსაკუთრებით, და თუ არის ეს მნიშვნელოვანი სხვაობა რეალურად ჯანმრთელობის სასარგებლოდ და საზიანოდ, ასევე ძალიან ხშირად ვისაც ყავს ხოლმე პატარები, ისინი მუდმივად ცდილობენ ამ ჯადოსნურ სასმელს რაღაცა ერთ გაკრან კბილი, რას გვეთყვით ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, რაც შეეხება ხსნად ყავას, იქიდან გამომდინარე, რომ დამუშავების დროს უფრო თემატება გარკვეული კონცენტრანტები და ემულგატორები, აი ამან შესაძლებელი არის გამოიწვიოს გარკვეული, ესე ვთქვათ, რეაქციები. გარდა ამისა, კონცენტრირებული არის ბეთას უფრო კოფეინი და მეტად გამოხატული შადმდენი ეფექტი აქვს, რაც თავის მხრივ ხელს უწყობს, ესე ვთქვათ, შარდის გამოყოფას ორგანიზმიდან, რომელსაც ასევე შეიძლება მოყვეს ისეთი ჩვენთვის საჭირო მინერალების გამოყოფა, ამასთან ერთად როგორიც არის კალციუმი, კალიუმი, მაგნიუმი და სხვა, ესე ვთქვათ, დადებითი მიკროელემენტები. ამიტომაც არის თუნდაც ხსნადი ყავის დროს და თუნდაც, ესე ვთქვათ, ეს წოდებული ნალექიანი თურქული ყავის მიღებისას, ყოველი პორციის შემდეგ მივიწყოთ დაახლოებით 1-2 ჩიქა წყალი, ვინაიდან აი ამ დროს, როდესაც ჩვენ ნალექო განახსნად ყავაზე ვსაუბრობ, რისკი მისა გასულას აქში, რომ განვითარდეს ოსტეოპოროზული დაავადება, ანუ დეფიციტის გამოფიტვა, ცვლის მინერალების გამოფიტვა მოხდეს, არის ბევრად უფრო მაღალი. ხოლო რაც შეეხება ბავშვთა ასაკში, იქედან გამომდინარე, რომ ბავშვთა ასაკში გულ-სისხლძარღვთა სისტემა უფრო აქტიურად მუშაობს, პულსაცია, ანუ გულის ритმი ბევრად უფრო აქტიური არის, და ჩვენ კიდე
ზემოდან თუ კონფეინსან დავამატებთ ყავის სახით შესაძლებელი არის ამან გამოიწვიოს რა თქმა უნდა გარკვეული ჩივილები სიმპტომატიკა ნების აჩქარება არის ნეურომოვლენები და პირიქით ჩვენ როგორც ვიცით თავის გივილის დროს კონფეინს მიიღებენ იმიტომ რომ გაფუჩება მაგრამ ბავშთა ასაკში შესაძლებელია ამან გამოიწვიოს პირიქით თავის აქედან გამოდინარე რა თქმა უნდა ბავშთა ასაკში არ არის რეკომენდებული მსგავსი თუმცა თუ მხოლოდ კოფეინის სახით კოფეინზე გავაკეთებთ გარკვეულ აქცენტებს ასევე აქვე მინდა აღნიშნო ისიც რომ ყავაზე ბევრად უფრო მეტი შემცველობა კოფეინის არის იგივე შავ ჩაიში და მწვანე ჩაიში რაც ასევე ბავშვთა ასაკში ძალიან აქტიურად გამოიყენება ხო როდესაც მუქშეფერილობის ჩაის ვაკეთებთ აქედან გამომდინარე აუცილებელი არის ბავშვთა ასაკში მოვარიდოთ ბავშვები როგორც ყავას ასევე მუქი შეფერილობის ჩაის იმისთვის რომ კოფეინმა არ გამოიწვიოს გარკვეული სიმპტომატიკა მათში უღრმესი მადლობა თუმცა ვიდრე დაგემშვიდობებით ძალიან ბევრ დროს ვარწმევთ ყველა პაციენტებს вот радио тетан матамствис бодис вхти, მაგრამ ძალიან მინდა გთხოვოთ ხანდაზ მოთა საერთაშორისო დღეს შეეხეთ ბუნებრივი ამ ასაკთან დაკავშირებულ თქვათ ყავის მიღების საკითხს, მაგრამ მაინც კონკრეტულად ხომ არ გეკნებათ რჩევები ხანდაზ მოლებისთვის ამ თემასთან დაკავშირებით. ხანდაზ მოლებისთვის რა თქმა უნდა არ არის რეკომენდებული ის რაოდენობა ყავის მიღება, რაც თქვათ ახალგაზრდა ადამიანებში აქ საუბარი მაქვს 6-4 ჭიქაზე, თუმცა ერთი ფინჯანი მათ შეუძლიათ რა თქმა უნდა მიირთვან, ეს იწვევს გარკვეულ სტიმულაციას ყურისახვთა სისტემის მუშაობის, გარდა ამისა მხნეობაზე მოქმედებს და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, კვლევა აჩვენა რომ დღის განმავლობაში 1-2 ფინჯანა მიიღავ აუჯობესებს როგორც მოკლევადიან ასევე გრძელვადიან მიხსიერებას, რაც ხანდაზ მოლთა ასაკში აქტუალური საკითხი არის, ხო? და ავითარებს სწრაფ რეაქციებს, გარდა ამისა კუნთოვანი სისტემის მუშაობის, ესე ვთქვათ, სტიმულაციას აკეთებს და ხელს უშლის ალცჰაიმერის დაავადების განვითარებას. აქედან გამომდინარე, სრულად ამოღება ყავის, ვთქვათ, თუ ახალგაზრდა ასაკში მივირთმევთ, უკვე ხანდაზ მოლობის ასაკში, პირიქით რეკომენდებული არ არის. უბრალოდ უნდა მოხდეს მისი შემცირება და ლოგიკური გამოყენება. და ბოლოს ყავა უზმოდ ბევრი დაავადების, ვთქვათ, და ბევრი პრობლემის წარმომშობი, ეს მითია თუ რეალობა? მოდით ესე ვთქვათ, როგორ მივირთმევთ ყავას, ამას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, ხო? ანუ თუ ძით მივირთმევთ ყავას და ისადმე აუტამბობა არ არის ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ყავის მიღება დილით, მასტიმულირებელი ეფექტის გამო და გამოღვიძების ორგანიზმის გამო, რა თქმა უნდა, რეკომენდებული არის. მაგრამ თუ ჩვენ მივირთმევთ ყავას ძის გარეშე, ესე ვთქვათ, უზმოთ ამ შემთხვევაში, მან შეიძლება იმოქმედოს ხუჩა ყავის ტრაქტზე და აქედან გამომდინარე გამოიწვიოს გარკვეული პათოლოგიური ცვლილებები. აქედან გამომდინარე ყოველთვის უნდა გამოვიდეთ ესე ვთქვათ ესეთი კუთხით, რომ უნდა ვიცოდეთ ვარ თუ არა ვარ ჯანმრთელები, ვინაიდან და რადგანაც ხშირ შემთხვევაში შესაძლებელი არის ქონდეს რაიმე ქრონიკული პათოლოგია და ყავამ გამოიწვიოს სტიმულაცია ამ პათოლოგიის, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყავამ ესე ვთქვათ განავითარა ეს დაავადება. ეს დაავადება უბრალოდ იყო და ჩვენ ხელი შეუწყვეთ ამ გამოვლენებას. ამიტომაც თუ ჯანმრთელი არის ადამიანი, ყავით დაწება საუზმეს, რა თქმა უნდა, არაფერს ცუდის მომტანი არ არის და პირიქით ის შესაძლებელია იყოს დადებითი ეფექტი ორგანიზმზე, მაგრამ თუ არსებობს უკვე გარკვეული პრობლემები, როგორც კუჟანწლავის ტრაქტის, ასევე კუჟანწლავთა სისტემის დაავადებების, ამ შემთხვევაში ამან შესაძლებელი არის განავითაროს გარკვეული პროვოცირება. უღრმესი მადლობა ენდოკრინოლოგი ლაშა უჩავა ყავის შესახებ ბევრი რჩევით და რეკომენდაციით წარსკა თქვენს წინაშე. 17:17-ზე შეხვდებით თქვენ დღეს მსმენელებს. წარმატებული ეთერს გისურვებთ. ძალიან საინტერესო თემა გვექნება დღეს, ეს არის ვეგეტარიანული კვება და ეს არის კვების
ნებისმიერი ალერგიული რეაქციები და მსმენელ ხალხსაც ვეთყვი რომ დაგვეუდონ 17-17-ზე რადიო იმედის სიხშირეზე და აუცილებლად დაგუსვან თავიანთვის საინტერესო კითხვები. დიდი მადლობა თქვენ ჩართვისთვის. უღრმესი მადლობა წარმატებებს გიზრებთ ენდოკრინოლოგი ლაშა უჩავასა უპრობდა სულ რამდენიმე წუთში მოკლეს რეკლამო ჭრის შემდეგ ეთერს დავუბრუნდებით ვალუტის კურსი და ბუნებრივია აგრძელებთ ხაზს ხანდაზმულთა საერთაშორისო დღე 12-ზე და 40-ზე კიდევ ერთი ჩართო სწორედ ამ თემაზე. მადლობა რომ გვისმენთ. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე, ნინი ხოგაშვილთან ერთად.